გასიტყვით იმ ფრაგმენტზე საომე ზურაბიშვილის გუშინდელი პრესკონფერენციისა, რომელიც დღეს ყველაზე სადავო იყო პოლიტიკოსებს შორის და დღეს ძალიან ბევრი განცხადება და გამოხმაურება მოჰყვა მისი პრესკონფერენციის ამ ფრაგმენტს. Მოგესალმებით, ქალბატონ დიანა, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. Რა თქმა უნდა, ეს დღეები ჩვენ ყველას საკმაოდ რთული გვაქვს, იმიტომ რომ ყველას გვახსენდება ის ტრაგიკული მოვლენები, რომელიც 10 წლის წინ იყო საქართველოში. ტრაგიკული მოვლენები და ტრაგედია არა მარტო ადამიანური თვალსაზრისით, არამედ სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს მართლა ძალიან დიდი ადამიანური ტრაგედია იყო ყველა მხარისათვის, ვინც მონაწილეობდა ამ კონფლიქტში. პირველ ყოვლისა ძალიან ბევრი მშვიდობიანი მოსახლეობა დაიღუპა და დაიღუპნენ სამხედროებით და ეს ადამიანური ტრაგედია ბუნებრივია. Да, სახელმწიფოებრივად ეს იყო ძალიან დამანგრეველი ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ნამდვილად უკვე არსებობდა გარკვეული ხიდები, ჩანასახი ახალი ხიდების ან დობის საქართველოსა და ოსებს შორის და ამ კონფლიქტმა რა თქმა უნდა ეს ჩანასახიც კი მოსპოდა, შემდეგ ამას მოყვა უკვე აღიარება, შემდეგ ამას მოყვა უკვე მასიური, ვთქვათ, დატოვება ქართული მოსახლეობის მხრიდან ამ ტერიტორიების ახალი სოფლების დაკარგვა, ბაზების შემოყვანა და ასე შემდეგ. Мне რა მაინტერესებს, იცით დიანა, რომ შესაძლოა თქვენ ამბობთ, რომ საკითხის ასე დასმა რამდენად სწორია. Ჩვენს მოსახლეობას არა აქვს უფლება იცოდეს სინამდვილეში რა მოხდა? Ჩვენ ლაპარაკობთ დემოკრატიულ სახელმწიფოზე, ლაპარაკობთ გამჭვირვალე მართლობაზე. Როგორ არა, კეთახმებით, სიმართლის ცოდნის უფლება ყველაზე კრიტიკულ დროსაც კი გვაქვს, მაგრამ რაშია სიმართლე მაშინ, იმიტომ რომ სხვადასხვა გვარია ინტერპრეტა. აი დავით თუბაშვილი ამბობდა ცოტა ხნის წინ ამ სტუდიაში, რომ გორში ომს ვერ დაიწყებდა საქართველოს ხელისუფლება საკუთარ ტერიტორიაზე. აი კითხვის დასმა კი არ არის პრობლემა, ვთქვათ, პასუხი რამდენად არის სიმართლესთან ახლოს, სახელმწიფოებრივი მიდგომაა თუ რაღაც შიდა დისკუსიის საგანი, რომელზეც ასევე ამ სტუდიაში დღეს ისაუბრეს. Კარგით, თქვენი პოზიცია მოვისმინოთ, მე აღარ შეგეწყვეტია. ჩემს პოზიციას მე გეტყვით, ეს არ არის შიდა დისკუსია, ეს არის სახელმწიფოსათვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. Имитом რომ ამას აქვს პრინციპული მნიშვნელობა ჩვენი შემდგომი ურთიერთობებისათვის, როგორც ოსებთან, ასევე აფხაზებთან, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი შემდეგი ურთიერთობისათვის, შემდგომი ურთიერთობებისათვის რუსეთთან და დანარჩენ სოფლიოსთან, იმიტომ რომ შენ თუ ხარ მატყუარა, იტყუები და ყოველს ამბობ იმაზე, რაც ყველა მიცის, რომ იცი, რა თქმა უნდა, შენ არავინ არ დაგიჯერებს. ანუ სიმართლე რაშია? პოლიტიკოსები, პოლიტიკოსის განცხადებაზე კომენტარს არ გავაკეთებ, ვინ რას ამბობ, ვინ რა თქვა, ყოველას თავისი, ესე ვთქვათ, მოსაზრება აქვს. Მე ვთქვი თავის დროზე, რომ ეს ომი დაწყებული იქნა სააკაშვილის უგუნური და აბსოლუტურად უპასუხისმგებლო და დანაშაულებრივი მოქმედებების შედეგად. Да, მე ამ პოზიციაზე ვრჩები და ეს პოზიცია აქვს ტალავინის, ეს პოზიცია აქვს ამერიკის ყოფილი საქართველოსი, ეს პოზიცია აქვს ყოველას, ვისაც აქვს ობიექტური ინფორმაცია. ეს არის თუ არა გარკვეულწილად ოკუპაციის გამართლება, ქალბატონ ნინო, აი ამ განცხადებაში ასეთ ფორმულირებაში უცხობე, რომ ოკუპაციის გამართლების წინაპირობაა ეს განცხადება. Ара, ეს არის ტყუილი, ეს არის იმ ადამიანების პოზიცია, ვისაც უბრალოდ არ ყოფნის გამბედაობა, რომ თქვა სიმართლე და ვინც სპეკულირებს, არანაირი გამართლება არ არის. Мен მთელი ჩემი კამპანია 2016 წელს საპარლამენტო წარმართე სწორედ იმის მიმართულებით, რომ ყველა უცხო ჯარი საქართველოს ტერიტორიიდან უნდა გასულიყო და რუსული ჯარიც იგულისხმებოდა ბუნებრივია ამაში. Სად არის აქ ოკუპაციის გამართლება, რუსული სამხედრო ბაზების საქართველოს ტერიტორიაზე ყოფნის გამართლება? Მე ასად არ მითქვამს, რომ კარგია რა რუსეთმა გააკეთა, მაგრამ რუსეთის მხრიდან ეს იყო პასუხი და ეს პასუხი იყო მოსალოდნელი. სააკაშვილი ამის თაობაზე იყო გაფრთხილებული ჯერ კიდევ აპრილში და ამის თაობაზე გააფრთხილა ის პირადად ვლადიმერ პუტინმა და უთხრა, რომ შენ თუ დაიწყებს საომარ მოქმედებებს იქ, სადაც დგანან ჩემი მშვიდობიანი, ესე ვთქვათ, სამშვიდობო ძალები, მე იძულებული გავხდები ჩაერიო და არ გააკეთო ესო. ეს სააკაშვილმა თვითონ არ თქვა? Мне ეს არ თქვი, სანამ სააკაშვილმა არ განაცხადა, რომ მე არ გამომსვლოდა რაღაც, ესე ვთქვათ, საუბრის გახმოვანება. გააფრთხილა პუტინმა სააკაშვილი და უთხრა, რომ სადაც ჩემი სამშვიდობო ძალები დგას,
Шен ту их саумар мокмедебебс дайцгеб, мен идзулебули викнеби чавето. Албатонино, ано... Гаапхила русет маса картуру. Дес твен албат гаецани твитси ром ицноб дганц хадебас ромелиц имжам иделма президентма дрес премьерма Медведевма гаак. Это аэс формулиреба. Мисиц да риги политикосебис мачорист квени ехла ганц хадебац арис сулия дидентури. Эс райме типис ухер хулобас аркмнис. Да, рад, ора, твой имя Мартал Самбус, Винцарунда и Росис, и нам это, мисс позиция Суардаем, то есть, или он дает, то есть, логика, Диана. Чем позиция, то даем твоего хвала, ара, ара, то он дает, симартли, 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 Хо, как и требует, ай тут квени позиция, квени формулиреба, туари эртиердзе, русетис мокмеди премьерис формулиребис, эс аранай, винайдат квенц да исит самбобтром, убраут симартле самбобт, да, амитом эм тхуева. Базусте макуреблистуис, ме вицит квени позиция. Эгрей, окалбатона диана, да, ме макуреблистуис, кида вертхел витхуиром, упромет сац гетхуит. Ориата зарвацлис иблисши. Русетис хели суплевам, а гаму акзавна батоник арасини, ромелиц ехлат квентвисац да сакартвелосвисац киде укетесац цнобилия. Ромелиц шехута машин сагарео сакмета министрс, премьер-министрс, мемгони рамдаентац вици ханмокле шехудрит президентцац. Да ромелмац ам шехудреби, шемдек муитхова чемтан шехудра. Ме тавидан цина агдеги вигави, тумца батонма вашадзем, ромелиц еха президентобис кандидатия. Пирада там и рекадам тховаром, чем и да президентис, президентис да чем и тховнаром, а уцилеблат чехтито. Карасиниш, чаму суис, эртадерти, мизези ихо, ром цуди рагаце бихтеба, сам хрет осечи, да хмерти арга гицхрет, оми арда ицхот, торем убедуреба мохтебао. Да адамьян мам итхрап ирдапир, ме дам чаш табечтилеба, ром сакартолос, хели суплеба, жез беравис, вергава гебине, да амит омовит ховет, коентан шехведра да икнеп, шехтет президентс да гаапт хилото. Арвичи хаваша дземас да да стурепс, арда да стурепс, мега кареби арконда манкарнис да хурули. Батон карасис ром да уреке саакашулс да вутхари. Самосули вар амдрос хели суплебидан, диях самосули вар амдрос хели суплебидан. Сама гуистос шеухти саакашулс да гавахсенек, арасинис визитиц. Гавахсене Путин тан миси саубариц априлши, родесац Путин ма утхраром арда ицхо оми сампретосечи, торе даикцева куэкана идзулебули викнеби чаверио. Гавахсене исцовтнеби ромелиц мидио да чтило Кавкасияши, русетис ормузда метрамете армия ихо. Хо шемтховити хуарико исцовтнеби сачуенебели цовтнеби ихо да. Амид геубнебоднен ром агеравар орнабичши да туарас орнабич гададгам гаму вихенебта шемовало. Эха, радкама уда, ше родесац даушу, вшет стомас да родесац, эсет карт-бланш митсем, меоре куэганас, и сатависо тамас гаму иганепс. Да радкама уда, ха русец, птеби унда коно даром, эсар гаму иганеби на сатависо. Манес гаму иганеба, тависи джари, Кавкасис. А если ты формулируешь, а если ты формулируешь, убрундеби, ром, оккупации, аннексии, да, шемдек, ам регионе, бис, ахиаре, бис, гамартле, барис, туара, истром, туэси, осакаш, Кей, русетис интересеби дан гамомдинаре адекватури ихо, маграм эха русетис сац эсмис истром сакартвело ар ари Саакашвили. Эха Саакашвилма угунуреба чаидина да Саакашвилма амис чесадзлеблоба русетс мисца, эс имас ар нишинавс, ром удмиват мтелма сакартвелом унда агос амазе пасухи. Чуэн Саакашвилиствис амазе пасухи ром угвэтхова Диана. Саакашвили ром цихэши чагосва да мис мимарт сакмеби агвэдзра ара, эсэ вткват, пиджакэбис сгидвис гамо арамед сакми агвэдзра рва агвистостан да кавширебит, да аму игэц, хваташорис. Эха, меро мекаматэбит, рато эмтхэлат, хуэни позиция. Путин издамет Да, да, урса, чи практикулат, мерец хинулши, да, и тхо, и срац, да, и тхо. Абатонино, мин да, и тхо. Арас торатари.
Арестория, да, энеба, сакит хисесе, диана, ром, эсари, гамартлеба, ан оккупации, сан русети, джареби, сакгомис, ара, хвела, чеми, кмедеба, мимартулия, имисакен, ром, русети, джарзеки, арихос, там, арабули, русу, картули, уртиертоба, арамед, русу, картул, нормалу, уртиертоба, за имазером, агарихос, малтухлартеби, имазером, эгрецо, дебули, сам, претосети, да, абхазети, проблема, могвардес, гадац, хадес, эртиани, сахам, типос, парглепши. Мазером гамоирит хос мамавалши русу картули самхедро шец инаахм дегебада русу картули дапирис пиреба. Има давиане бис камедебе бики винти захиан ром русети оккупантия ода залиани цемен гулзем джирс да Путин сардавела паракото. Залиан ма схватешори сами сцените да руче хатсота шеле бара серьезуат моге чон мара серьезули царе. Аре залиан цнобили есети картули есеткуат литературули магалити да гагахсенеб тубралот висац ахсос албат упрало зелита обис ароматгенлебс ту гахсот бакулас горебши аре есети моменти родесац Мазраши чадис, глехида, эхоцеба, ру чамодида, мезобели шемишинео, мазри супрос эхоцеба. Чуй нас эхуар гамогудис. Америка лепсрове обнебит, ром, ткуэни танке бьерти саати, гуатховет, кортан да гуакене бьетта, мезобели ше гуашине бьео. Цота ухерхули хуар ари эса. Арцетитина дадебарган гонян, нормалури, ме им халхис мхридан, калбатоно диана, ромелиц, русец оккупанцет захис. Арцетит набиджи аргам дамина хавс, мец ингадад гмули, болу атхицелис ганмавлобаши, торе им денджер вахсенет, чуэн ситхуа оккупанти, атхицелис ганмавлобаши, да им денджер вудзахет русец. Миллиметрит ром гадацеулихо, русети укан, эха шейлеба московшу хопили хавит. Ар шуэлис оккупантис захили, шуэлис мхолод гамизнули, сори гамбедави политика, ромелис квернис интересепшия, да мешемидзлия из политика, цару марто винц ра царунда идзахоз, да винц рогор арунда шиапасос, чеми гамонатваме. Карги, диди мадлоба, дагемши добебит, Нино Бурджанадзе ихо, чуэнис тумари, тхисамбеби амит дасрулебулия, хвалт коэнтуис Леван Чхайдзе имушавебс, рамдени мецул чики, етуна инцкируэлли, да тэвэ пиролис ахали амбеби. Троэбби.